ასხოვნებ ერშენ და აფუნის სამგუბრებელი შენ მოხედენ წყალობითა და სიტყვებითა შენ შეგვაყვარე ქართველებს ერთმანეთი მავასხელობითი სიყვარულითა ძლევა ჯვარითა ბარბაროსთა ზედა იმ დაცულსა ქართველთა ერსა მოგვანიჭა დავიბრუნოთ ღვთისმშობლის ძირფეთა ქვეყნის მიწა აღვიდგინოთ ერთიანი საქართველოს სამეფო სამართლიანად დავიმკვიდროთ ღირსეული ადგილი მსოფლიოს თავისუფალ სახელმწიფოთა შორის და საფაროეს ქვეშე ჯვრისა დაგუცა რათა გამარჯვებული მითი დროებითა და შენ დამეწყნა ბედნიერი მოთხოვნით მოთხოვნით დიდება შენ ვისი შთამომავალი მემკვიდრე და ნათესავი იყო გიორგი მეორე და ვინ იყო მისი მემკვიდრე ბაგრატ მესამე ბაგრატიონი ითვლებოდა ისრაელის წინასწარმეტყველი მეფსალმონე მეფის დავითის 74 შთამომავალ ანუ ქრისტეს ნათესავად. ისრაელის მეფეთა და ბაგრატიონთა წარმოშობის შესახებ იხილეთ ჩვენი სხვა წერილები. მზადდება წიგნიც. ბაგრატიონები ქალის მხრიდან იყვნენ ქართლის ძველი დინასტიის ფარნავაზიანების შთამომავლებიც. ბაგრატიონთა დინასტია ძალიან პრესტიჟული საგვარეულო გახდათ იმდროინდელ მსოფლიოში. ბაგრატ მესამე იყო სამი სამეფოს სახელმწიფოთა ტახტის მემკვიდრე. აფხაზთა მეფისა, იმიერ ტაოს სახელმწიფისა და ამიერ ტაოს ქართველთა მეფის. მან დიდი ქართველების დახმარებით, გონიერებითა და რაცთავარი უფლის წყალობით შეძლო აფხაზთა და ქართველთა ქართული სამეფოების გაერთიანება. ამ თემაზეც მზადდება ჩვენი წიგნი. შემდეგ დაიკავა კახთა და ჰერთა ქართული მიწებიც. რომელთა სახელმწიფოს კვირიკე მესამეს ვაჟი არ ჰყავდა და ტახტის მემკვიდრედ ზრდიდა თავის დის წულს. ტაშირ ძურაგეტის სომეხთა მეფის დავით უმიწაწყლოს ერთ-ერთ ვაჟს გაგიკს. ტაშირ ძურაგეტის სამეფო ძირითადად ქართულ მიწებზე ქვემო ქართლში სომხური დინასტიის მიერ ნაძალადევად შექმნილი სამეფო იყო. აღნიშნული სამეფოს მიწების უდიდესი ნაწილი ძველი ქართული მეფეების თავმომავალთა საკუთრება გახდათ. ამგვარად კახეთი და ჰერეთი, ასევე ტაშირ ძურაგეტის სამეფო ქვემო ქართლი ბაგრატიონების სამემკვიდრო იყო, რადგან ისინი იყვნენ ქართველები, ქართველთა მეფეები და დიდი ქართული ხელმწიფის ვახტანგ გორგასლის შთამომავლები ქალის მხრიდან და სრულუფლებიანი მემკვიდრეები. ბაგრატ მესამემ დააპატიმრა კვირიკე მესამე და შემოიერთა კახეთ ჰერეთი. მაგრამ ბაგრატ მეფის სიკვდილის შემდეგ კვირიკე მესამე დიდი მომხრეებმა მოახერხეს კვირიკეს გათავისუფლება და ტახტზე დაბრუნება. ბაგრატიონთა სამემკვიდრო გახდათ რა თქმა უნდა ტფილისიც, ვახტანგ გორგასლის ქალაქი, რომელიც იმ დროს არაბების ხელში იყო. ბაგრატიონთა საკუთრება იყო სამხრეთ-დასავლეთ საქართველო, ბაგრატ მესამის მამობილისა და ნათესავის, დავით მესამე დიდი კურაპალატის სამემკვიდრო, იმიერ ტაო და ლაზეთი, ზღვისპირა კლარჯეთი, რომლის დიდი ნაწილი ბიზანტიას ჰქონდა ოკუპირებული იმ დროს. ბაგრატ მეოთხის პირველი ცოლი იყო ბიზანტიის კეისრის რომანოზ მესამის ძმის ასული ელენე, რომელიც მალე გარდაიცვალა. ბიზანტიამ კვლავ გააგრძელა თავის იმპერიული პოლიტიკა ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, სანამ სელჩუკები მოძლიერდებოდნენ ჩვენს რეგიონში. ბიზანტიას მტრული დამოკიდებულება ჰქონდა საქართველოსთან. რამდენჯერმე სცადა ბაგრატ მეოთხის ჩანაცვლება თავისი ინტერესების გამტარებელი სხვა ბაგრატიონი. როცა ეს არ გამოუვიდა, ლიპარიტ ბაღუაშის ხელით ასუსტებდა ჩვენს მეფეს. მაგრამ თურქების წარმატებებმა შეცვალა ბიზანტიის დამოკიდებულება ჩვენი ხელმწიფისადმი. ბაგრატ მეოთხისადმი მტრული პოლიტიკა ბიზანტიამ მოყრობისა და მოკავშირეობის პოლიტიკით შეცვალა. ბიზანტია შირდებოდა მოკავშირე აღმოსავლეთში, რაც შეიძლება ძლიერი, მტკიცე, მებრძოლი, აღმატებული ხელმწიფე, რომელიც თურქებთან ბრძოლას ჩაუდგებოდა სათავეში სამხრეთ კავკასიაში. ჩვენი მეფე აღიარეს მოკავშირედ. ბაგრატის ქალიშვილი, 5 წლის მარიამი ბიზანტიის სამეფო კარმა გასაზრდელად ითხოვა. იმ დროს ბაგრატ მეოთხეს მიენიჭეს ნოველისიმუსის წოდება. ნოველისიმუსობა იმპერატორის ნათესავებს ენიჭებოდა, ან ძალიან ახლობელ მოკავშირეებს. 1075 წელს ბაგრატ მეფის ასული მართა მარიამი მიათხოვეს ბიზანტიის კეისრის კონსტანტინე მეათე დუკას ვაჟს, მიხეილს, მომავალ კეისარს.
Meres şimdigma keisarma Nikifore mesamemats sheirto. Bagrat mepisa da Sakartvelos pasi gansakutrebit gaizarda Bizantiisatvis. Sakartvelo ibrzolebda damoukidebulobisatvis. Turk Selçukebis sinaamde. Es ki khelsazlevda Bizantias. Bagrat mepes Bizantielema ukve Sevastosis tituli ubozes. Sevastosobas სხვებთან ერთად ადრე რომის იმპერატორები ატარებდნენ აღმოსავლეთში. შემდეგ მოკავშირეებს ანიჭებდნენ ან ოჯახის წევრებს. ამგვარად ბაგრატ მეფე იყო სუვერენული ქვეყნის სუზერენი. მას აღმოსავლეთის მეფეს უწოდებდნენ და ამავე დროს ბიზანტიელების აზრით ბიზანტიურ მართლმადიდებლური სივრცის მაგისტროსი. სევასტოსი. გიორგი Bagrat მეოთხის ძეს 1072 წლამდე მემკვიდრეობისას მინიჭებული ჰქონდა კურაპალატის ტიტული ბიზანტიის კეისრისაგან. გამეფებიდან მალე, როგორც ჩანს, ნოველისიმუსი გახდა. შემდეგ სევასტოსიც. მეფე გიორგი მეორე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო ბიზანტიისათვის. ქრისტიანული სამყაროსათვის, რადგან სელჩუკებისგან ერთ-ერთ პირველ დარყმას საქართველო იღებდა და ჩვენმა ხელმწიფემ ერთხელ მაჰმადიანები დაამარცხა კიდეც ფარცხისის ბრძოლაში. იგი არ ეპუებოდა ბიზანტიას. ჯერ თვითონ ჩამოართვა მათ რამდენიმე ციხესიმაგრე სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში და ჩააყენა თავისი გარნიზონები. შემდეგ ბიზანტიამ ჩვენს ხელმწიფეს განმოსა ყარსი მიმდგომი ტერიტორიებით. ეს იყო დიდი აღიარება. ფაქტობრივად სომხური ვანანდის სამეფოს მფლობელობის გადაცემა საქართველოს მეფისათვის. მანამდე 1065 წელს ვანანდის მეფემ გაგიკმა თავისი სამეფო იძულებით იურიდიულად გადასა ბიზანტიას. თუმცა ბიზანტიას უნდოდა სელჩუკთა წინააღმდეგ ამიწებისთვის ებრძოლა საქართველოს. დაახლოებით 1080 წელს გიორგი მეფის მიანიჭეს კესაროსის ტიტული. კესაროსობა იმპერატორის ძმას, მემკვიდრე შვილობილს, თანამართველს ენიჭებოდა. გიორგი მეორის კესაროსად აღიარება მიანიშნებს მის პოლიტიკურ წონას კავკასიასა და წინა აზიაში და განსაკუთრებით ბიზანტიისათვის. ანუ იმ ხანებში, როცა ბიზანტია აუქმებდა სომხურ სამეფოებს, საქართველოსთან დათმობა ჩვენი მეფეების გულის მოგებაზე ზრუნვა უწევდა. ამგვარად, მთელი ქართული ქვეყნების ტახტების მემკვიდრეები იყვნენ ბაგრატ მესამე და მისი ვაჟი გიორგი პირველი. მერე გიორგი პირველის ვაჟი ბაგრატ მეოთხე, შემდეგ ბაგრატ მეოთხის ძე გიორგი მეორე. გიორგი პირველის პირველი ცოლი და ბაგრატ მეოთხის დედა იყო მარიამ დედოფალი. სომხური სამეფოს ვასპურა კადნის მეფის სენექერიმ არწუნის ასული. ამგვარად გიორგი მეორე სომეხთა ერთ-ერთი მეფის შვილიშვილი გახდა. ბაგრატ მეოთხეს მეორე ცოლად ჰყავდა ოსთა მეფის ასული ბორენა დედოფალი. ასე რომ გიორგი მეორე დედის მხრიდან იყო ოსთა მეფის შვილიშვილი. საქართველოს მეფე გიორგი მეორე მთელი კავკასიის უმთავრესი ლიდერი იყო, როგორც რეალურად, ისე წარმოშობითაც. როგორც ვთქვით, გიორგი მეორის და მარიამი ბიზანტიის დედოფალი გახდა. გიორგი მეორის მამიდაშვილი, გურანდუხტის ასული, მარიამი გათხოვილი იყო თურქ სელჩუკთა სულთან ალფ არსლანზე. ბაგრატ მეოთხის გარდაცვალებიდან მალე, 1072 წელს მოკლეს თურქ სელჩუკთა სულთანი ალფ არსლანი. სელჩუკთა სასულთნოს ტახტზე ავიდა 13 წლის მელიქ შაჰი, რომელიც სიკვდილის წინ სულთანმა ჩააბარა დიდ ვაზირს ნიზამ ალ-მულკს, სულთნის ქვრივის ბაგრატ მეფის დის გურანდუხტისა და ტაშირ ზორაგეტის მეფის დავით პირველის უმიწაწყლოს ერთ-ერთი ვაჟის სმბატის ქალიშვილი მარიამი ნიზამ ალ-მულკმა შეირთო ცოლად. ამგვარად ნიზამ ალ-მულკი გახდა გიორგი მეორის ძე. გიორგი მეორის მეუღლეს ერქვა ელენე. მისი ვინაობის შესახებ არაფერია ცნობილი, ალბათ რომელიმე ხელმწიფის ასული იქნებოდა. ერთიანი საქართველოს მეფეებს სრულ მხოლოდ თანაბარი ღირსების მქონე მეფე მთავრის ასულის მოყვანა შეეძლო ცოლად. გიორგი მეფეს ჰყავდა მარტო ჩუბილი ვაჟი დავითი. აცხობთ მერტ ვერ შენ დაბრუნდი სამგუბრებელი შენ, მოხედენ წყალობითა და სიტყვებითა შენ, შეგვაყვარე ქართველებს ერთმანეთი მავასხელობითი სიყვარულითა, ძლევა ჯვარითა ბარბაროსთა ზედა, გაცმულ საქართველოთა ერთსა მოგვანიჭი. დავიბრუნოთ ღვთისმშობლის წირფეთა ქვეყნის მიწა. აღვიდგინოთ ერთიანი საქართველოს სამეფო სამართლიანი. დავიმკვიდროთ ღირსეული ადგილი მსოფლიოს თავისუფალ სახელმწიფოთა შორის და საფარველს ქვეშ შენ ჯვრისა დაგუწი.
ჩათა გამარჯვები ერთი დროებით შენ გამიწვია ბედნიერი მოთხოვნა მოთხოვნა დიდებაში.